მოგესალმებით, მოესალმებით ჩვენს კოლეგებს, ჟურნალისტებს, მოესალმები კვირის სააგენტო კვირის აყურებელს. დღევანდელი ჩვენი თემა, როგორც ვიცით, არის ავღანეთი, იქ არსებული სიტუაცია. ავღანეთში საკმაოდ რთული გეოსტრატეგიული სიტუაცია შეიქმნა, რაც მოძრაობა თალებანმა მთლიანად დაიღო, ასე ვთქვათ, ქვეყანაში ხელისუფლება, და შესაბამისად გუშინდელი მონაცემებით, აი გაჩნდა ახალი ინფორმაცია, რომ ავღანეთში თალებებმა უკვე აიღეს პანჯერის ხეობა, და სხვადასხვაგვარად ეს საეჭვო დაემთხვა ქაბულში პაკისტანის უწყებად შორისო სადაზვერვო სამსახურის უფროსის გენერალ-ლეიტენანტ ფაის ჰამიდის ჩასვლას, და ასევე ძალიან საეჭვო დაემთხვა, ასე ვთქვათ, საუდის არაბეთის შიანა საქმეთა მინისტრის ჩასვლას, ბინ სალმანის ჩასვლას. როგორც მოგეხსენებათ, საუდის არაბეთი და პაკისტანი არის ის სახელმწიფოები, რომლებმაც თავის დროზე ცნეს, ასე ვთქვათ, თალიბების ხელისუფლება ჯერ კიდევ პირველი მმართველობის პერიოდში 1992-1993 წლებში. მოგეხსენებათ, იმ პერიოდში თალიბანის ხელისუფლება ცნობდა ახლოთ 5 ასე ვთქვათ სახელმწიფოს, მათ შორის თითქმის უმრავლესობა იყო სპარსეისპური სახელმწიფოები, ესო ყატარი, საუდის არაბეთი, ომანი, ასევე პაკისტანი. Da, și să vă amintesc, Svalșul este în prejur ce cine ți se poate vorbi mai știți, poate să mori Republicii, să se poate mai știți, separatului regiunii, sau în gălima sines, talibanis, Heriș Puleba. Da, dresat, ai pactii urat, ai amuri, magali, tana, două, spiri, ceasul și ședec, pactii urat, pangeri, scopă, ai când dacă ai vrut, talibanis, samitasi, ca să iei, tăi, cum să mie. Tunsava, Talibans, ასე ვთქვათ, სერიოზული დანაკარგი მოუხდა ფანჯერის დაკავების გამო, დაახლოებით 1000-მდე მოკლული, დაახლოებით უარსდები 500-მდე ტყვედ ჩავარდნილი, ასე ვთქვათ, მეომრები და რამდენიმე ათასი დაჭრილების სახით. Და მინდა ვუშვათ, რომ საინტერესო მეტი ის არის, რომ პაკისტანმა გამოიყენა საბრძოლო ავიაცია, გამოიყენა სპეცდანიშნულების რაზმები. Ეს არის პაკისტანის 113 სპეციალური დანიშნულების ბრიგადა, რომელიც ორი სამთო მოიერი შეესყვა ტიპის არის, და შესაბამისად ეს ბუნებრივი იყო, იმიტომ რომ პანჯერის ხეობა პირდაპირ ეჭირება პაკისტანს, და თუ ადრე დაუშვათ იგივე საბჭოთა ოკუპაციის პერიოდში პენჯარი იყო, ასე ვთქვათ, შეუვალი, მოთმოდი ციტადელი, ის გამო რომ დაუშვათ მოჯაჰედები გადადიოდნენ პაკისტანის ტერიტორიაზე და მათ იგიდან ხოდათ სერიოზული მხარდაჭერა, დღეს ეს მხარდაჭერა ფაქტიურად მათ დაიბლოკად, იმიტომ რომ ფაქტობრივად ისინი ალყაშემორტყმული იყვნენ და უშუალოდ თალიბანის მიერ კონტროლებული ტერიტორიებით, ხოლო ტაჯიკეთი ოფიციალურად უჭერდა მხარს მათ შორის შეერაგებითა და მათ შორის კომუნიკაციური ბრძოლით პანჯერის წინააღმდეგობის მოძრაობის, ასე ვთქვათ, მებრძოლებს, რომელსაც ხელმძღვანელობდნენ იგი ასევე ტაჯიკი წარმოშობის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი სალეხი და ადგილობრივი სავალე მეთაური, ცნობილი საველე მეთაურის შახამედ მასუდის შვილი აჰმედ შაჰ მასუდი უმცროსი. მათი ბედი ჯეჯეობით გაურკვეველია, სად იმყოფებენ ისინი. სავარაუდოდ ისინი ალბათ გადასულები არიან პარტიზანული, ასე ვთქვათ, საბრძოლო მოქმედებების საწარმოებლად, რაც რა თქმა უნდა თალიბანს შეიძლება საკმაოდ ძვირად დაუბრუნოს, მაგრამ ფაქტიურად ის არის, რომ თალიბანმა დაიკავა ისევში ბოლო მონაცემებით პანჯერის ხეობა, და მაგრამ თალიბანმა დაკარგა თავისი მთავარსარდალი, ასევე წარმოშობით ტაჯიკი ფაირასახი, რომელიც დაიღუპა საბრძოლო ოპერაციების დროს. თალიბანის მიერ გამოცხადებული ტერიტორია, როგორც მოხსენებათ, თალიბანმა გადადო რამდენჯერმე თავისი მთავრობის, ასე ვთქვათ, გამოცხადების თარიღი, რაც პრინციპში უკავშირდება იმას, რომ თალიბანის შიგნით დაიწყო სერიოზული დაპირისპირება იქ არსებული, ასე ვთქვათ, დაჯგუფებებს შორის. თალიბანის მართველ პლანში გამოირჩევა დაახლოებით 4, ასე ვთქვათ, საკმაოდ სერიოზული დაჯგუფება. პირველი ეს არის ხაკანის ქსელი, და ეს არის მამაშვილი და უშად სარაძოჯინა და სალიდუნების ხაკანების, ასე ვთქვათ, დაჯგუფება, რომლებიც აკონტროლებენ ავღანეთში დაახლოებით 35% ავღანეთის ოპიუმის წარმოებას, და მათ თალიბანის მოძრაობაში გააჩნია საკმაოდ ლიდერი პოზიციები და ერთ-ერთი საკმაოდ გავლენიან წრეს წარმოადგენენ, და ისინი წარმოადგენენ საკმაოდ რადიკალურ დაჯგუფებას, რომლებიც თანამშრომლობენ, მათ შორის იგივე თუნდაც პაკისტანში მყოფი თეჰრეთ თალიბანის წარმომადგენლებთან, ანუ პაკისტანის თალიბანის წარმომადგენლებთან, ასევე ალ-კაიდასთან.
Neor dajupeva ris zomieri, asigur dajupeva ris aris ma sekvat mula baradaris dajupeva romelits amjamat aris Afganetis islamuri saemiros sagaro sakta ministri da is tsaramodgen zomier asigur dajupebas romelits ushvata tsaronda molaparakebas amerikun kharestan da tsilobso shesabamisat talebani ipos saerchu stanartebis mkone mozdraoba. Nu mesame aris ushualot Talibanis sulieri lideris Ahunzades Mulla Ahunzade Amir Ahunzades romelis ani mumiumi romelis pensin mumiumi nishnavs rom is mas gaachnia tsminda Muhammedis mosasxamis plobis ukleba da is aja qolaze skot rogorc ai Iranshi ar gakhpani da qolaze tsminda asakvat sulieri lideri da is dges tsarmoadgens Afganetis realur liders. Da, își cărmuat gen suprametat pe viitor de fundamentalistori da jupe bis cărmuat genels. Da, kide uri da jupe ba romlis chigintat aseve kide varis acum o seriozule utanhmo bebi. Esaris taușat cuetas da jupe ba romelsat chemtuanul obsigie motavat gili. Da, kide kide șerva miset mehute da jupe ba. Esaris heratis asecuat da jupe ba. Romelits aseve sakmaot seriozul asvat gavlenismis talebanshi talebanis mozdraobishi ai am urtie dapirispevis fonze gadaido albat uke amqveras gamutsvateba talebanis mtavrobis shemadgeloba matalia isini amtkitsebe rom talebanis mtavroba ikneba uke multietnikuri printsipshi talebana tavisi shestomebze istavla da mat mozdraobashi uke arian aushat igive Tajiki, Uzbeki, da, Turkmanuri, tomebis tsarmadgenlebis liderebi, magalitad igi rogorc aris Uzbekis Islamuri Mozdraobis, Turkestanis Islamuri Partiisa da aseve, asakvat, Tajikuri, Tajikuri, asakvat, Jamaatis liderebis sakhit, da shesabamisat, da aseve kide imna kitkat rom Afganetis Islamuri Partiis qolaze gavleniani Afganetis politikuri partia, qolaze ujvelesi politikuri partiis lideri Kulberdiyan Khekmatyaris aseve sheuverta Talibans da rogorc chans isis aghushteba tavrobis shemadgenlobashi. Isi rogorc magali shansebi ak rom Afganetis tavrobashi postebi daikaon qopilma Afganetis prezidentma Hamid Karzaim romelis gamurchiva sakom magali avtoritetit qolaze gavleniyani da qolaze avtoritaruri avtoriteturi pirvonebas tsarmoadgens da aseve Afganetis qopili vitseprezidenti da sheregebis komissiis tavzhdomare Abdullah Abdullah romelis aseve gamurchiva sakom magali asecuat statusul. Răuții a făcut de răsire pe acest sau anet unde au șirit cejurobit sărcuș a doua doba urbș să cumulat noi modi tiri siftkeli drăghte ba talibanii sa talibanii măzdrobi scurti tum tăvar mai înainte tătrom euro caușir nato cel să cumulat pe bicișina sări să cumulat calculi canscovol nu combebi magali Italia Spania da Tvarste bi ramudeni mekides pasahumtsefoe bi mzatarion tsnon talibanis sakvat khelispreba Italiis khelispreba apirebs rom ik saelchots sakvat datovos Rusetma faktiurat miukhvat imisa Rusetis uzenesi sasamartlos gadatsqotelebis saphuzo da umtsore samtsos miigo Gaeros shesamamisi rezolutsiis saphuzoze ushobis saptsos rezolutsiis saphuzoze gamotskhadebuli talibanis terroristuli saelchots organizatsia Rusetima faktot aghiara talibani da saelchu ar gaukma aseve chinets sakhalkho respublikats apirebs talibantan atsarmos strategiuli vskvat partneroba da mena kitkhat rom Afganetshi aris perspektiva rom gankhortsiles uri geoekonomikur mishlovani proekti pirveli es aris rogorc mogesva gasaderis proekti es aris tapis proekti romelis tvalisnebs Turkmeneti Afganeti Pakistani Induetis gasaderis gaqvanas წელიწადში დაახლოებით 30 მილიარდი კუბომეტრი გაზის მოცულობისა, რომლის საშუალო ფასი ჯდება დაახლოებით 10 მილიარდი დოლარი და ამით ტალიბანი ჯეკი 96 წელს ავლენდა დიდ ყურადღებას ამ პროექტის მიმართ, სხვაგვარად ამ პროექტის მიმართ დიდ ინტერესი შეეცადა ამერიკის შეერთებულ შტატები, არგენტინა, ხო, ახლა უკვე ჩინეთის იქნება, ჩინეთს გააჩნია კიდე ცალკე, ასე ვთქვათ, მე ვიტყოდი პროექტი, ეს არის ჩინეთი, უზბეკეთი, Afganeti, Pakistanis, asakvat, proiecti, romelis sheleba miebas igive 1+1 sartkelis, asakvat, proiekts, bunebrevia chinets, rogorc mogis akontroleps, soret Karachis da Quetas, asakvat, sazgvao portebs da ikinen shelemamisat
Cineți gaciunea rom, și am ocolul stau, și tu te-ai da, miuertul să se cuat, sazvoa component, sau nu e cisat care e ti, zi, sazvoa component, care a uitat rota, sahmertul, sahmertul care scad să devină pro, spam, imar, nu le vid. Dar când am mesame proiecte, s-a spus, s-a catolul monoțelios, pe aici s-a catolul paradox, s-a catolul cel mai gafte, s-a uanit, s-a spus, s-a cmeb și pita pe din ea, s-a chartul monoțile, e s-a ales lazuritis proiecte, s-a transat lazuritis, s-a transat coridoris proiecte, romelii s-i scăpa ușor, au uanit, dar e s-a ales uanitii, s-a ales uzbeketii, s-a ales uanitii, turkmenetii, azerbaidjani, s-a catolul, turketii, da central sanfert Europei sa da upe centralul Europei sa cum se poate vedea ramas mai zi lazurit coridori tau deba britanici anu Londoni anu factura ei sunt mobili tezaro Londoni dar imi bombe am de ora cuia cuiri abis toate ai am imas sa cuia am trova abel arabidis cum sa le pasco anu ai am proiectul ca sa ca tot pita pirali charture mi-a gata tot lazurit proiect ce cate fel moiete roate trametos sa ca tot sa atunci ca showert am proiect cu samtarovo delegația Moaț Rafeli, Lazuritis Piruel este cu atât testirea pe proiectul sunt testirea pe Gamfurțiel, dar Herat Idan, cei Herat și cei care au reușit să o țăl, mașinile prezidentii Hamit, se cu atât Ganis, Harab, cu atât Ganis, Ashraf Ganis, Mier, Octa Piruel este urtevi simbolul, este cu atât Gașuba, se cu atât Heratis provinciei Idan, dar Herat Idan. Da, ai dreptate să spui că tu că ești proiectul cel mai gafte, se tip tavari, mamut rabel, zala, da, ucă sa catolot, ucă lazurtis, tratatul coridorului, se tip activuri, monacele gafte. Saudi Arabia, sa tip una gașnia, augane și tau și interese, bi, ce-mi spui tare, cu Saudi Arabia, ce-mi spui ministri, ceau, da, augane și Pakistanis, uckabaciori, su sadazuri, sam sahuris, șeptan, iertat. Da, în tot ce e, cum să mă gândesc, da, ugarte, ugarte, pa și sau zarate, da, Pakistan, ce e, asta s-a tot cumva orțas, da, de sam hedro, s-a degul să se culeva, românii se culeva, da, Pakistanii sunt burți, afganii sunt inaugurați, mă zdrobi, stavari, tarda ce e, cred că sunt seriozul, sam hedro, pinasul, da, mare, sam mocenas, da, s-a putut ocupați, s-a putut, da, e tot cumva orțas, s-a se culeva, da, au zala și ea, te mă dăl găsați. Dar eu vorbesc așa, am putut sau să arăt că chiar tot am proiecte, cele mai chiar tot dau și adică principiul și ai lazurutis proiectis că gânfor cele mai chiar sfa proiectis gânfor cele bis cu toate timpul ormine că tu avuane să cum tare tidari să se vute aici se ură. Avuane chiar este ti ișuiați, mai tot odi să se vute aici se ură litiumi. Romelis gamoirčeva, romelis gamoikeneba, kosmosuri asekvat tsarmoebashi, gamoikeneba kompyuterul tsarmoebashi, gamoikeneba aseve elektro, aseve gaqvanilobis sistemashi ar zalian unikaluri, litiumis sabadoebi khod avanishan tvarezia, pitabis shemreg itkvat, da sakmo zvyratgirebuli asekvat tsiageseulia. Avganeshi ari sakmo seriozuli okrus, nautobis, gazisa da ganzebos shavi asekvat mevtkodi zurmukhtis tsarmoeba. Toate șaurile sunt funcționale, așa cum serodunul este, ca pe șahmasul este imperia, sunt mașini, așa cum adică din regulă, așa cum serodul a născut urebaz, opium este garda, zonul este amușat, așa cum este sari, așa se vede, briliant este sabatul, așa cum de paradox, așa cum este, are uranium sabatul, așa cum avocane ce are, așa cum didem tot, America le-a avut mașini, așa cum este sabatul, așa cum este geologii uri maragevi, așa cum este, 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 at miliard dolari, da, cum este, așa cum este, da, aia când am dinare, bună privire, mai este scotnă, că vor să arăt sau zare, pentru cineti, Rusetis Federația, ca să pot trebui, trebuie să mai vizi Gazpromiski, da, Rostepti, da, interesant, am proiect Gamsa Rebașida, ca să pot trebui, și luat provincie și, se pot, da, asta e o cucrus sabotul, pentru că o să ne vadă Rusetis Federația și Putin îi pira dat curile, s-au cruz, oia da, s-a țarmos, imea și acuia, pira dat curile, s-au cruz, s-a țarmos, Rusetis, pira dat Putin, s-a scot caulenit cu ejaris, Romul s-a văzut de Vladimir Putin, s-a aici 26 miliarde dolari. Dar s-a văzut și ori s-a cartul o țară, e o cross ucară, nu a zis că tranzitis tavarit caro. Da, s-a văzut că Erdogan s-a dat Putin, ai S-a e tu interese vii de aici niat, e vii mi-a pidat vii de aici siro. Dar eu vorbesc că Putin s-a găuște bă, că Afganul e o cross, țară mă visi cu tchidat, simt doar talibii, mă gândesc că talibii pe tavarit și emusau le are, e o cross. Marto, Badakhshani, s-a făcut sabadodan, Talibii trăiesc mai bine, oameni urmăresc kilograme ocros, trăiesc urmăresc kilograme. Astăzi sâmbătă trebuie talibii să găsească tăi ramudeni mi-a teorit tu atunci tot ce auzeam de, anu, tu ai găsit mitro ocros, samușe blocuri talibii bici să cumut se rezolvă mai sarbătistan. Doresc că de rusetis
შესაბამის კორპორაციებს, როგორც არის დაუშვათ ალმასის ეროვნულ კორპორაცია და სხვა, ასეთქვათ, ოქროს, ასეთქვათ, პოტი ფონდი, მათ გააჩნიათ პირდაპირი ტექნოლოგიები და ინვესტიციების განხორციელების მიმართულება ავღანეთში თალიბებთან საერთო ენის გამონახვის კუთხით, როგორც ჩანს, მათ არ გაუჭირდება. ასევე მე მინდა საინტერესო ვთქვათ, რომ ალმასი შეიძლება და თალიბებმა შეიძლება დაიწყონ იარაღის მასობრივი, ასეთქვათ, მოვიტყუდი გაყიდვა. Exporti, იმიტომ რომ ამერიკელებმა ავღანეთში დატოვეს დაახლოებით 85-დან 150 მილიარდ დოლარი შერეგა. ასე შერეგა, ხა მე მგონი ამერიკას საკუთარი სტრატეგიული მეგობრებსაც არ დაუტოვებია. საქართველოს და უკრაინაზე ვარ ვთქვათ რა, როდესაც უკრაინა საქართველოს ფაქტიურად რამის ყელის გამოგადის იმაზე, ესე იგი ეხუცება ამერიკის ადმინისტრაციას, რომ შეიძლება შენი მასალა იარაღი მოგვეცდო და ეს იარაღი მე არის მოძველებული ტიპისა და შედამომისად მაინდამაინც არ არის თანამედროვე, ამერიკამ უთანამედროვე შეერაგება დაუტოვა თალიბებს 85-150 მილიარდ დოლარის მოგვცა და სხვა მეტეს მე უფრო საინტერესო პარადოქსია, რომ თალიბებმა დაიწყეს ამერიკის მეტყობა ირანელებისათვის. ანუ ფაქტიურად ამერიკელების ჯინაზე, თუ როგორ შეიძლება ითქვას, თალიბებმა პაგო გადასცეს უსასყიდლოდ, ფაქტიურად უსასყიდლოდ ირანელებს ამერიკის თანამედროვე შეერაგება, ისევე ამერიკელების წინააღმდეგ. აი ეს პარადოქსული სიტუაცია, ხო? და როცა ეს თალიბები დაიწყებენ ამ იარაღის ექსპორტს, თალიბები ყოველთვის გამოირჩეოდნენ დაუშვათ იარაღის ექსპორტის კუთხით, იმიტომ რომ იყო პირდაპირ კავშირები დაუშვათ რუსეთის ცნობილი ოლიგარქის ვიქტორ ბუცა და თალიბებს შორის იარაღის წარმოებისთან დაკავშირებით. სხვაშორის საქართველოს იყო მაშინ, აი მიხეილ საკაშვილის ავტორეჟიმის დროს ამ უკანონო იარაღის ესეთ თავარი სატრანზიტო მიმართულების კონე ქვეყანა და ვანომერავი და კეზაშვილი ამ ბიზნესში იყვნენ ჩართულები და თალიბანს ჰქონდა თავისი ინტერესები საქართველოში. საქართველოში გადიოდა არა მარტო მათი იარაღის უკანონო ტრანზიტი, საკმაოდ შავი ტრანზიტი ის არამედ გადიოდა ასევე თხევადი ჰეროინი. მე ამაზე კიდევაც თქვი, სხვადასხვა აი კვირაჯეში იყო, როდესაც მე გაიმეორე ჭიკაიძემ მაშინ მინისტრმა ჩემი სიტყვები და თქვა, რომ ეს იყო თალიბანის ტვირთი. რაც პრინციპში სიმართლე იყო, იმიტომ რომ მანამდე მე ვთქვი ეს დეტალურად, ვინ იყო, ვის იყო და ვინ უდგა აი ამ დაუშვათ წარმოების უკან და თქვი ამ ჰეროინის კონკრეტულ დასახელება ალახის სამლები, ეს ახალი ტექნოლოგია იყო, რომელიც 2001 წელს თალიბანის ყანდაარის დაჯგუფებამ თავიანთ ყანდაარის ლაბორატორიაში გამოიყვანა ეს ახალი ტექნოლოგია. ფადაშურის ნუ მაშინ დასავლეთ ევროპის ასე ვთქვათ სპეციალისტების, რომლებიც ასე ვთქვათ გადაყვანილი იყვნენ ჩუმად ანუ მეშვეობით და ეს იყო სერიოზული მე ვიტყო ტექნოლოგია და თალიბანი წელიწადში დაახლოებით თვალსაჩინო 3-დან 20 მილიარდ დოლარის შემოსავალს ღებულობდა მარტო ჰეროინის გაყიდვით. და 2014 წელს უბრალოდ შემთხვევით მოხდა ამ ჰეროინის დაფიქსირება საქართველოს საზღვარზე, თქვენ 3 ტონაზე იყო საუბარი. თქვენ წარმოიდგინეთ რამდენი ასე ვთქვათ ესეთი თხევადი ჰეროინი თალიბებმა გაიტანეს საქართველოს ტერიტორიაზე 2009-დან 2013 წლების პერიოდში. რამდენი გავიდა თქვენ შეიძლება წარმოიდგინოთ, რამდენი შემოსავალი მიიღო ვანომერაბიშვილმა და მისმა აბსონებმა იმ პერიოდში, რომლებიც ყველა ვარიანტში ასე ვთქვათ იყვნენ მე პირად ეჭვემეპარება გინდა კონვენციის საფუძველზე იყვნენ ჩართულები. აი ამ სქემაში სხვადასხვის ვანომერაბიშვილის დაუშვათ იგივე ჩართულობა ნარკოიმაში, ეს ყოველ შემთხვევაში ჩემს სამართ საქმეში დევს მტკიცებულებების სახით, თუ უნდათ მე პროკურატურა შეიძლება გამოიყენოს და მეორე სეტი კიდევ არის კიდევ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის კონკრეტული ასე ვთქვათ მეტყოდი განცხადებები, რომლებიც უკვე საქართველოს 2012-ს აღიარებდნენ, რომ იყო შავი ნარკო ტრანზიტის გამტარებელი ქვეყანა. პირდაპირ იყო დაფიქსირებული და ამაზე არავინ არ იმარჯვებოდა, რა ქვია, იჭი არ შეკონდა და მათ შორის იგივე გაეროს ნარკოტიკებთან ბრძოლის ასე ვთქვათ კომიტეტის მიერ იქნა დაფიქსირებული აღნიშნული სქემები. მაგრამ ეს ერთი ფაქტორია საქართველოს სამართლებაში არ შეიძლება იყოს. მეორე ვარიანტი ეს არის დაუშვათ იგივე არლეგალური მიგრაციის საკითხი, იმიტომ რომ დღეს ავღანეთი ხდება მთავარი მე ვიტყოდია ჰაბი არალეგალური მიგრაციის ასე ვთქვათ წარმოგელებისა. მინაკითხავთ პაკისტანმა გადაკეტა საზღვრები მთლიანად და მთელი ეს მიგრანტები წამოვიდნენ უკვე ირანის მიმართულებით, ირანისა და შეიძლება უკვე თურქმენის მიმართულებით წამოვიდნენ და მათი შეჩერება საკმაოდ რთული იქნება. პაკისტანმა დაკეტა და საკმაოდ მძლავრად დაკეტა საზღვრები იმის გამო, რომ პაკისტანში უკვე ჯერ კიდევ საბჭოთა ოკუპაციიდან არის დაახლოებით 2-3 მილიონი ავღანელი ტოლური და ბუნებრივი პაკისტანი უკვე შემომტოვებს, უკვე ვეღარ მიიღებს, ამიტომ შეიძლება ახალი ასე ვთქვათ გზა გაიხსნას, მით უმეტეს რომ ავღანელ ტოლებს მით უმეტეს წამოვიდნენ უკვე დასავლეთ ევროპისა და შეიძლება უფრო დასავლეთ მიმართულებით.
Da, și să vă amintesc, ai am putut și eleva să cătul la mulți cetățeni mai utilizați să tranzitau comunicații urmă, eu au hanul tot lemn să fie, poate să mucle exa, am mulți cetățeni, dar să arăt Europa și sana, sau Europa și să am cei puțin, aristoret, efte tigza aristoret, să cătulos, dar Caucasii și am imartuleba. Așero, da, aici ne-am gândit, poate să întrebăm de Ramdeni, am dau să digi tot lemn și să tuai să Ramdeni, că ne-am dau să teroriști, Ramdeni, că ne-am jihadisti, Cada smule s-a reunit, America, America și acum, urasi s-a reunit, Afganele, Tonduri, Romulcet, Kuna, Kaushiri, s-a reunit, Organizația, Gamul, s-a reunit, America, s-a reunit, Ajam, Tonduri, Academia, Tan, America și acum, Cire, Tonduri, Academia, Chavida, da, Kina, urasi s-a reunit, oficialul, Mevitodi, Asecot, dosie, Gaiksna, Urs, s-a reunit, Mirevisa. Echla, Ajam, Tonduri, Gaiksna, Ramdeni, Kneba, reunit, da, Fulcile, Gamul, de Sigive, Acum s-au luat analogii variate, că Siria da era când ați văzut, să conservez totul de bis gardine, va da ușurat europeșc cu nepsi, dar mereu orice ați hotmet, tecșmet, cuvintele bici, eu gosmăgosi nemet europeșii, cașchiv da teroristul iactebi, igi veșar eldos, ca ușurat igi veți ne-am de cașchiv de teracti, igi Parisisă da, ta ușurat igi ve Marselșii, ce tare bol teroristul iactebi de squad, Londonis teractebi, ascot, amici realuri, cine a vrut să armăm, mi-ți omit mete strâng. America levis special sau curebis monacele bit, rad sa absurda simartlia, rugos mogu sa nebat, Afganeci, Chavida Al-Qaidas, RTT lideri, segi Abu al-Libi, romelicaris Al-Qaidas, Amjamdeli, Hemdwanelis, Pirvali Muad Gile, Tamas Pita Pirika, Ushiribi Gajčnia, Talibanis, Sule Lidetan, Ahunzadesa, Tomasas Pita Piriari. Faptul că Afganistanul a fost în Afganistan, a fost în Afganistan, Al-Qaida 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 a fost în Pakistan, Al-Qaida a fost în Afganistan, Da, bolo monacem, ține hut provincia și are gama grebul. Anu, avat hut provincia și are gama grebul, da, tundat, islamul Sahalebo sunt motobili, poate sunt musculeste reactive, romi sa ce e, da, sameti americile, samhurebo sunt sahure, da, da, ahlu, sama zemeti, asta e cot, pșidobujeni, asta e cot, muscot, mokalake, divi, Kabul sa aeroporci, da, ideo, mi-am mai spus, huti, reactive, sunt celoba, mi se realuri indicația rom, ragaulina gaiacne, islamul Sahalebo. Tău ușor Afganeci, gheve vilaet Khorasani sa. Spătul șoimi megit catrom cartueli meuțoi Daesh istebi. Stori tămi tăvzei mukopebian Afganetis, Afganetis, Pakistanis, Vazristanis teritoriaze. Ai es tiritadi șemadgenloba, gheve Ahmed Gurji da, gide tău ușor de gheve spăt Feizula al-Shishani da scobi. Pomle tău ușor de ikme cartuli, spăt Daesh istis liderebi, Siria și teritoriul Kesarian. Pakistanul este teritoriul, din câte am văzut, când mă uitam, Afganistanul este teritoriul, Afganistanul este teritoriul, și Mokmedon, Taușat, Islamul, Sahalebo, Sahet. Și eu am văzut, ce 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 am Snobilia se poate să scoată teroriști, Ahmed Chataevi, sunt Afganici Midioda, un șerte Buda, stored, Icarsebul, Vilaet Khorasanis, liderii, sta, efectiv liderul Gamfarbut, Afganici Ugeda, la Gemina, situația, Islamul Sahalepos Sahet. Ai concretul Magalitevi, Imisa, Ris, Ragamutsoevi, Șeleva, Kundes, Sakartolus, Andemisa, da, da, ușat, Rusul ocupația sa. Paralogat, eu sunt chiar. Nu ai smoklu ce mi-a luat cu atât de situație. Ho, mi-a dat cu atât, ce e ba? Mi-a ce mi-a dat reclamă, domnule, nu bun ca e reclamă, dar Afganic și dacă detaliul informației are să le dăm ce o monografie, și omul zicea, mă uit, ce e de orieta sau cel, să ne uite ca și istorie, dar detaliul informației talibanze, da, astfel, detaliul informației talibani, stane medrove, scuza de ghizia politică și dacă când ce de aici, astfel, cu iraci, sa informație, Analitul portalze, romelis tevsta, ik shegiliat gaetsnot ayam informatsia, romelis mozadebulia chems mier da ak taliban talibanze detalot qualaferi absolutat majoris isats vilaparake faktot etnomoda ai am or evitqodi analitikur sainformatsio tsqaros. Randomada sakhe sakartvelos mat terorizmis imidan amobinarebam sakartvelo ijoda momentebos aisapis misiashi. Ho, arăți, s-a interesat, nu ar mi-am gândit, eu sunt, mă duc, dau și ușor, talibanii s-au gândit,
ეს თალიბები სხვადასხვა მათ გააჩნიათ თავიანთი მე ვიტყოდი ესე ვქოთ ტრადიციონალისტური მე ვიტყოდი ესე ვქოთ ესეთი კოდექსი ეთიკის კოდექსი პუშტუნვალე და პუშტუნვალეს მიხედვით იგივე როცა შენ მოწინააღმდეგე წინაშე დგას და მოწინააღმდეგე შენ გევრჩვის მე ვიტყოდი ახლა პირობითად შეიძლება კანონიერად ღირსეულად შენ მას უნდა ღირსეულად დახვდე და მის წინააღმდეგე არ განახორციელო რაიმე სხვა არა ღირსეული ქმედებები. Ანუ ეს პრინციპში არის გათვალისწინებული, არ ამგონია ხა თალიბებისაგან მოდიოდეს ასე კონკრეტულ საფრთხეს ჩვენი კონდიგენტი ბრძოდა. ავღანსტანში ჩვენ კონდიგენტი საკმაოდ სერიოზული დანაკარგი ასე ვქოთ მიიღო, განიცადა ჩვენ 35 ვაჟკაცი დავკარგეთ ავღანეთში. აქედან ერთ-ერთი დანაკარგი იყო მიხეილ საკაშვილის მაშინ სისულელეს და მასე ასე ვქოთ ესეთი მისი კისერზია დაგუშვეთ იგივე დაახლოებით 10 ქართველის სამშობლოს ასე ვქოთ სიკვდილი. პირდაპირ შემიკითხრათ და სწორედ თალიბანმა გამოიყენა ვადალას ასე ვქოთ პრინციპი, ანუ შურიზიების პრინციპი და ეს თალიბანის საინფორმაციო სააგენტო გაავრცელა იმავე დღეს რომ ეს სწორედ იყო შურიზიების ასე ოპერაცია, რომელსაც ჩვენ დავკარგეთ მაშინ ყველაზე მსხვილ დანაკარგი ქონდა საქართველოს სამხედრო კონდიცია 10 სამხედრო სახით და შესაბამისად ეს უკვე საკონსერვო დანაკარგია, იმიტომ რომ მაგალითად სიტყვა ეს ვთქვათ, აი მაგალითად უკრაინელებს დანაკარგით იმს არ ქონდა და უშოთ ხა ლატვიელებს და უშოთ სამი კაცი ყავდა დანაკარგი და ამაში ხო და ჩვენ საკმაოდ აი პერ კაპიტას მიხედვით საკმაოდ მაღალი დანაკარგი გამოგვივიდა ავღანეთში, იმიტომ რომ ჩვენი მე სამხედრო კონგენიკა ცხელ წერტილებში და იქ ასულა და საფეცოთ ასულა თავის მოვალეობას, აი ამ პირდაპირ შემრა გითხრათ. თუმცა ჩვენ მივიღეთ საკმაოდ სერიოზული გამოცდილება, რომელიც გამოგვადგება საქართველოს დეოკუპაციისა და საქართველოს ბრძოლის არმიის თავდაცვის ძალების ბრძოლის უნდა ამაღლების კუთხით და გამომდინარე. და რაც შეეხება უშუალოდ გამოწევა შეიძლება იყოს სწორედ სამი ძირითადი მომენტი, ეს არის დაუშვათ არალეგალური ტოვლების ნაკადი პირველი, რაც რა თქმა უნდა დაკავშირებულია სოციალურ-ეკონომიკური პირობების, რა თქმა უნდა, პირობების საკმაოდ და პლუს პანდემიის ასე გავცდები, რომ ავღანეთში პანდემიასთან ფაქტობრივად არავინ არ ემაშვება. თალიბები როგორც ესეთი, ამდა პარადოქსალური იყოს, არიან საკმაოდ მაღალი ანტი ვაქცინები, ანუ ანტივაქსერები უკასავად, ანუ ვაქცერებისა კი ემათ რელიგიური რაღაცა იმ გამომდინარე, ისინი არ ხდებიან პანდემიას საერთოდ არსებობს და პანდემიის წინააღმდეგ ფაქტობრივად არავითარ ორგანიზებს არ ატარებენ, ეს ამდა პარადოქსალური უნდა იყოს. ამიტომ აქ შეიძლება იყოს დაუშვათ კიდევ ფარული, მე ვიტყოდი, ბიოლოგიური აგენტების თავი გავცელება დაუშვათ იგივე კიდევ უფრო ასკოთ მე ვიტყოდი პანდემიურისა თუ პოვლებს ნაკადი მოაწევს საქართველოს ესეთი ვარიანტი და ჩვენ მოგვიდა სპეციალური მაშინ ბიოლოგიური ასე ვქოთ ბანაკების შექმნა, რომ იქ მოხდეს საკმაოდ სერიოზული იმ ასე ვქოთ ფილტრების დაყენება და შესაბამისად ან პოვლების ასე ვქოთ ამ კუთხით შემოწევა და შემოშვება ჩვენ ტერიტორიაზე ეს ერთი. მეორე მეტ ეს არის იარაღის უკანონო ტრანზიტი, იმიტომ რომ ამე ყველა ვარიანტში ეს 150 მილიარდი დოლარის ღირებულების იარაღი ბუნებრივია არ გაჩერდება ახალგანეში და ეს ერთ-ერთი შემოსავლია თალიბებს და კიდე რა თქმა უნდა ხევადი ჰეროინი. კი მართალია თალიბებმა გამოაცხადეს რომ ისინი ჰეროინის იმას გძალავენ და ემოშვიან, მაგრამ არავინ არ აუგძალავს მათ რომ დაუშვათ ეს მოყვანილი დაუშვათ ოპიუმი და ჰეროინი, ამ ჰეროინი გაუშვან იგივე ექსპორტზე და იგივე თუნდაც მაჩურს უკანო ექსპორტზე. იმიტომ რომ თალიბები დაუშვათ დღემდეც არ წყვეტენ დაუშვათ ჰეროინის უკანონო ტრანზიტის გზებს. 2019-2020 წლებში მარტო ჰეროინის არალეგალური ტრანზიტის მეშვეობით თალიბამ მიიღო დაახლოებით 400 მილიონი დოლარი. რომლის მეშვეობითაც ფინანსდებოდა თალიბანის შეიარაღებულ ძალები, ფინანსდებოდა 18 საცნარი ბანაკები, სადაც თალიბანის მეომრები ასე ვქოთ გადიოდნენ საკმაოდ სერიოზულ ფუნდამენტურ ცნობებს, მათ შორის იგივე სამი სპეცდანიშნულების, ასე ვქოთ მებრძოლების, ასე ვქოთ ცენტრი, მომზადების ცენტრი BAT-1, BAT-2 და BAT-3, რომლებიც ერთი იმყოფებოდა პაკისტანის ვაზირისტანის ტერიტორიაზე, ორი იმყოფებოდა ყველა საკმაოდ მიუღალ ბადახშანისა და მთიან ბადახშანის ტერიტორიაზე. და მოგესალმებით, თალიბანს გააჩნია ორი სპეცდანიშნულების საკმაოდ კარგად მომზადებული ბრიგადა. ეს არის პირველი BAT-313 და მეორე ეს არის წითელი ასე ვქოთ რაზმი, წითელი რაზმი, რომლებიც დღეს ასე ვქოთ თალიბების ყველა დამთხმელ ასე ვქოთ ძალას ბასტიონს წარმოადგენენ, ხო? ასე რომ აი ეს მომენტი პლუს კიდე ჯიჰადისტების შავი ტრანზიტი, რომელიც დაუშვათ შეიძლება განხორციელდეს აი სამკუთხედის ვარიანტში, ესე იგი აღმოსავლეთი, სამხრეთ კავკასია და ცენტრალური აზია, ავღანეთის მე ვიტყოდი ძირითადი ასე ვქოთ ეპიცენტრის ხაზით. ჩვენი ეს ნახეობა რამდენად არის მანდ? ბატონო?
Nu, așa, memori, ce pankiște duci și să cum o talie analizi, mi-a uitat de, așa cum mi-a uitat de, așa cum mitologizire boli, în momente, pankiște trebuie să arăți, așa cum stabilul de, mi-a uitat de, să ne înțelegi, așa cum regiunea Heoba, ne tava să ți se ți înțelegi, așa cum ar fi. Și eleba cu scoa, zebi, scoa regiune, mi-a uitat de, mi-a uitat de, să șuși, mai șuși, sigur, ocupire boli, abhaiți teritoria, ținori teritoria, Mergamurt sau Gheve, Tunat Sigive, Schwa, am teritoriu, am Kisis, regiunis Garda, Asero, am Kutrit, mi-am dat seama, Čečne bi sada, da ușa de Gheva, Inahe bi s Katasu, da ușa de Gheva, s Ktebu, da ureza Totmat, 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 Da ușat igiu, cihadiste bi s-armata le-au cunoscut, beuri, da ușat cecenii, inguși, da, spaciul ca o casieră, brundeba, ta în sam șobul și da, nu poți în toași, și se încită mamă și samat în urmă, smeri, urte bine, da, urte bine, normal, îți vor revița să-și. Ho, bune privire, ho, am servisul. Eu vă domn, la ce fel, în Federației, s-a găsit mi-a laurovit, când s-a debat, s-a cat eustan, chetime zubrurile tu, dar cu oțel dat. Și să vă stăm și noi gam care dacă și lepti zalen site pentru trova, să că tu și vorbim de asta lucru mai tudi. A să cuat e mult să se ți apetkebebi și mai să pet algas. Pirul este vorbitat parlamentul din Mokta e un cauși din droși de atua. Sau să radicalul grupების მიერ და რა თქმა უნდა მეორე მომენტი ეს იყო 60 მილიონი დოლარიანი სესკის უბარისმის პროცესი საკმაოდ საერთო დაემთხვა ამ მიმართულებას. Am dat față de băsul, este ca să gheve, bună privire, rusetii, urcuam zic, e nepsit, bild zalis, scot politica, s-a catul ăsta mi-a martin altă dăși. Da, asta cu meseții, ca să de băsul, armii vicin, serios, lot, imitor, oge, rusetii, mă da, am chisus, realurat, s-a catul de ocupații, mi-a martin levi, ca dat mult, realur, n-a bicei visele, scoa, cum e de băsul, ca tu zic, uizo, scot regimii, s-a se văzut, dacă au și levit, pentru că în țara ta, în țara ta, mai știu, pierdă și vard, și în tandem, pusim o colacă, și în modul de vizită, care este, și în modul de vizită, dar este chide, dar se vor sau jur regimii, aia am or, tam te ocupați, dar sau jur de mașini, că concretul în Abidjan, care gazda mere, cam uște, am denat, scot sandualista, am denat și eleva realurat, mirigot, rusului, asetit, țiandele. Am de escolat, în tonizit, cu abia, spamet, iar apel. Dar atunci când așa vei să interesua americani, congresmeni, niște delegații, vizite, să câte vorbim, omul este bună privire, găsește gheață, și nici am văzut nimic, dar vom ce caucați, ce n-a sărit, ce n-o campanie, să monitorăm ghi, omul este să cum dinamicul, să cum să interesează porma mea, o am de element vis, țin de ușor de găhari, așa ușor, ce ați luat, dar dacă au știut, concurs. Tbilisi-s meris tanamdeobaze da minda gitkhat rom Tbilisi-s meri tanamdeoba gadaiksa martas legitimatsiis qolaze magali donis politikul tanamdeoba sakartvelosh itoro ai paradoks situatsia ra anu prezidents da premieris ara kinde legitimatsia rogoz Tbilisi-s mers da gasagebia rom Tbilisi-s bzola ikno noe pirveli sko bzola qola politikul tsalisaps mis Tbilisi-s moigebs is mere uqe moigebs uqe shezama sko archenobs sko manchovi shele prezidentis ai ara pirdapiri archenobs ki moigus sko eso Amuito, ca să gândim, da, meore momente americane vis, congresmene vis, vizite, si se dă, sacatul, sagara politica, sad mie marteba. Anu, ce am ce uite, americane, sad regiunul, ca și rebel tu, sagara politica, orientația, sulit. Da, spune lui, americane, ca am un congres, ar avea americane, police make care sad, românii țari, trebuie să și de asta, nu te pata meci, este la noi, dar alut. Asero, sam făcut este dinamica, robot, ipo, America, sacarul telebaș, taiția, ta este dinamica, ucada, vida, Ucraina este martorul. Că este Ucraina care se lipește din gaz, dar ușa de America sunt atât de cu tranșul de gaz, dar trebuie să cunoști de Smotovski de prezident Zelenski se vizită în Washington și Rusia se pactuă Zelenski de Biden și să se vadă iradi utahmo e baies. Minus ca să aibă soluții, takie, ta scade, neprijatni, asta e, ușa nu hoci sau, pot iradi 10 ori, dar ușa, vadă, e tmai, dar nu mai scade un dat, Biden sunt Zelenski, sta, trebuie să pactuă Zelenski de Biden. Anu, ce tachni, ocoe, americii s-au regulat partnerul Bazan, moeță, dacă ideea va scăpa la Washington și Ucraina s-a dat America și s-a regulat partnerul Bazan, mucau și roba și s-a scăpa la Bazan, asta e business, s-a scăpa la moeță, dacă ele, s-a făcut anul și nu s-a scăpa la moeță, dar a fost să-i apătați 100 milioane de dolari pachetie sau oba. Hoda, plus că e 1 miliard de dolari, a se cot, că de dobă, arapi da pira se cot, a mare bază, sau mare economist, gamut are bază. Hoda, ar vedea, am hela potențial, ho, am mașii, ho, s-a făcut acolo să se ti. Sam tu chiar o tăsă cu acea de gemit vor tăi cofis. Dar bună prea romei care sunt gălbi, eu n-am îmi zis. Rătu ce am urcit în Ucraina,
Ხოც ამერიკასთან ასაკეგულ მეგობრობისა და პარტნიორობისთან განვითარების სფეროში. Da, bună privire, rom, America, să cum să cătuiesc, să cum seriozul investiție gana forțială, mai ceva talot speroși, mai ceva economică și politică și, apoi dacă și mele gătite, da, bună privire, mat udat, nahon, tu, ratum, câteva, asetii, mi-e uit, odi, buhruce, mi s-a muțeva, nu s-a cătuiesc, da, uite, hedesc, ulei, scredan, am imartul, uite. Da, rași, e pare. Dar că uite, lectorii, pasavul, tiskenaj, კი, გასაგებია, გარკვეული არის კონსტრუქციულ არის, კი ბატონო, მაგრამ ბევრი კითხვები არსებობს. მე უკვე მოგიყვანთ, მაგალითად, ხა მაგალითად, დინამიკა უკრაინისა და საქართველოს შორის ბევრად ჩამორჩებით. აი, უკრაინის დაახლოებით 1000-ს ვერ ასე ვქოთ, წერტი მასაკავშირთან ამერიკასთან. სადა და პირიქით, რა 2 წელს უკან საქართველოს წინ იდგა უკრაინას. უკრაინის ქონა სერიოზული პრობლემა. ეს ბაიდენმა კიდე აღნიშნა, უკრაინა შე არის სერიოზული პრობლემა, კორუფციის პრობლემა, ნეპოტიზმის საკითხი არის კიდე დაუშვათ იგივე ეკონომიკის არა ეკონომიკურ მართვას დაკავშირებით დაუშვათ იგივე თავდაცვის მიმართულებით იყოს სერიოზული მე ვიტყოდი ეს ხაროზები ხო? დღეს ხედავთ რომ უკრაინა ბევრად უფრო წინ არის ვიდრე საქართველო. ჩვენ აი მაჩაჩალების იმაში ვარ დაქვია მაშინ პოზაში მოყვებით ამ ეტაპზე. სამცხოვრელობა ესეთია ბატონო. აი ეს უკვე ბევრ ამას მიანიშნებს ყოველ შემთხვევაში ჩემს პროდასალური ვექტორი არის აუცილებლად ღირებულებით და აუცილებლად უნდა იყოს და მე ამას ყველა ვეფრობი. ბატონო ხო კონსტიტუციაში ხო რა 78 უღრი პირდაპირ აფიქსირებს რომ საქართველოს გაქცევა კავშირში ნატოს წევრ სახელმწიფო. ხო მაგრამ აი არის კიდე ევროკავშირთან მიმართ საკმაოდ სერიოზული ასე ვთქვათ მეტყოდი მომენტი გადაედო სერიოზული ვიზიტები და უშოთ იგივე ბალტიის სახელმწიფოებში და ამერიკაში როგორც მე მაქვს ინფორმაცია რომ სევენ ამერიკაში ციკონდა და აი ეგ არის ხო აი ეგ არის მოუყრუა ხო ხო აი ეს არის აი რატო და მე ხო არ აქვს არაფერი ხო მე არა ხო ბუნებრივი ჩვენ ამ კურს ვინარჩუნებ და მივდივარ დასვენ მაგრამ აი დინამიკა უკრაინის სამემართლოში მაგრამ უკრაინა გაგვიშრო მეურად გაგვიშრო და სერიოზულად გაგვიშრო ოზე ჩვენ პირიქით სერიოზულად უკრაინაში ვიდეოს ხო უკრაინაში ბატონო განაკარგისები მიიღო ხო ბუნებრივია კი გასაგებია მაგრამ მიდობა მაინც რა დანაკარგებს თუ ჩვენს არანაკლები საქართველოს ცელო დანაკარგები. დეოკუპაცია ეგეთ უნდა ჩვენი ტერიტორიის 80%-ია ოკუპირებული, ხო? კი, ახლა უკრაინა მოყედილი დაკარგა, დონბასის არის პრობლემა, მაგრამ ახ პროცენტულად რომ შევაფასოთ, ასე რომ ჩვენს უკვე სერიოზული დანაკარგები გვაქვს, ხო? ახლა ტერიტორიების ხარჯები უკრაინაში შევეძლებთ, ხო, ტერიტორიის მოსახლეობა. ტრამპის დროს ამერიკას არ დიდი ყურადღება არ გამოუჩნდა. აი, ზიდა ტრამპის დროს სიკოლო ჩვენ ვიყავით ლიდერობის პოზიციაზე ვიყავა ტრამპის პირობებშიც კი უკრაინასთან მიმართებაში და დღეს აი რაღაცნაირად ესე სიტუაცია კარგად შეიცვალა. დღეს აი უკრაინა მიაღწია იმდენს, რამდენსაც დაუშვათ აი ჩვენ მართაც ჩვენი სრულის იმაში შეება. აი ეს არის რა. ლოგიკით ვთქვათ, რომ ბაიდენმა აღარ იმოქმედა შესაბამისად. სტრა ბაიდენი საერთოდ საგარეო პოლიტიკა მაინც არის თანმიმდევრული რა. არა თანმიმდევრული საგარეო პოლიტიკაა და ეს თუ ამერიკელებს აკრიტიკებენ კიდევ შემეთქა და ავღანეთის მაგალითად პიზაბი თქო გეოპოლიტიკო ფიასკო ამას უკვე აჩვენა, ხო? ანუ ასეთი, რა ვიცი მე ახლა, ასეთი სიტუაცია, ასეთი იმას მე მგონი ბაიდენი კი, ბაიდენი რა დამდენიმე დღეს უწინ კაბული დაეცემა და ამბობდა რომ ავღანეთს ეროვნულ მთავრობა აკონტროლებს სიტუაციას, ჩვენ საკუთარ ძლიერი საკვაკ რა ქვია ას ბაზა ავღანეთში ესე და ანუ ეს ხუხლასავი დაიშალა მართლმადიდებლად, ხო? და ამერიკამ ფაქტიურად დაკარგა გეოპოლიტიკურ გავლენას არამთუ ცენტრალურად, არამედ სამხრეთ აზიაშიც კი. ხო, რამდენიმე კონტრაქტიც დადგა ეჭვში, ინდოეთთან და კიდე სხვა სამხრეთ აზიის სახელმწიფოებთან, ხო? ჩინეთსა რუსეთს როლი კიდე უფრო გაიზარდა და ამერიკელებს საკუთ ძამძლიერ დაკარგა, ხო? ნიკაბი მე ვთქვა, ეს ველაპარაკოთ, ხო? თან ახლა პირველ ერაკის პრობლემას არის, ანუ ერაკიდანაც გამოდის, გამოიყოს ამერიკამ თავისი კონდიგენტი და ერაკში თუ განმეორდა იგივე ვარიანტს ავღანეთში განმეორდა, ეს სული კატასტროფა იქნება კიდევ შეიძლება მე გითხრათ, ხო? ამიტომ აი ეს ყველაფერი კი ბატონო, მაგრამ აი როგორ გითხრათ ახლა მაგრამ მაინც ახლა ბაიდენისათვის არის აქტუალური იგივე პოსტავშირთეში თავის პოზიციების გამყარება და ის არ დათმობს, მაგრამ ახლა შენს გასაკეთებელს ამერიკა ნამდვილად არათუ ვერ გაკეთებს, არც გააკეთებს. ბუნებრივია. აი ეს არის, ჩვენ შევყოთ აქტიურები და ჩვენ შევგამოვნოთ რაღაცნაირად ისა რა ქვია რა. მეთი ხალხური ფინი მაგსენდება შეკვრა და გადახტავ, ხო? თუ ჩვენ შნوار გამოვლინეთ, მაშინ არავინ არაფერს არ გაუკეთებს. კარგი, მადლობა. ერიკით.